განსაკუთრებული ურთიერთობები ახასიათებს. აქ ყველა ერთმანეთს იცნობს. ერთმანეთის ჭირითადა ხილით ცხოვრობს. მეგობრობაც სხვანაირია და სიყვარულიც, სუფრაც, საქმეც, გამარჯვებაც. ეს შესავალი ამ დარბაზში თავმოყრილ გულშემატკივრებთათვის იქნებ სრულიად ზედმეტიც იყოს. ალბათ უმრავლესობას კარგად გახსოვთ 2000 წლის 21 ივნისი. თავზარდა მცემი ალბით, ცრემლით, სასოწარკვეთით, წარმოუდგენელი საშინელებით. ჩვენს გვერდით უზარმაზარი სივრცე დაცარიელდა, ყველას ერთი კითხვა გვიტრიალებდა: რატომ? როცა გაურებულ გრძნობებზე საუბრობენ, ყოველთვის ლაშა და ობოლა მახსენდება. ერთი საოცრად ლაღი, მხიარული, ღუმარა, მეორე დინჯი, ჩაღრმავებული ფიქრებით, ჩვენთვის უცნაური შეხედულებებით, სხვანაირი რითით. მათი მეგობრობა წლების მანძილზე ნაშეული, ერთმანეთის დახმარებით, ერთგულებით, სიყვარულით გამთბარი, მართლიეთად სიკვდილი, საზარელი ამბავი და თან საოცარი გმირობის მაგალითი. მსგავსი სიკვდილი იშვიათია და სანადირო. მაგრამ ჩვენ ასე უდროოდ და ერთად წასული მეგობრები ისე გვენატრება, არც ამ მონატრების გაძლება აიოლი. ასეთი სიკვდილით თვით სიკვდილი ითრთგულება. ასეთი სიკვდილი მარადიულ სიცოცხლეს ნიშნავს და ეს 10 წელიც თითქოს 10 წუთივით გაფრენება, თითქოს სულ ახლახან შეგუძრა ორი ძმის ორმა სახელმა: ლაშა და ობოლა. დღევანდელი საღამო 10 წლიან განშორებას ეძღვნება. ჩვენი სულები ლაშას და ობოლას მონატრებით ასავსებ. მთელი ეს ხანი ისე გავიდა ოდნავადაც არამოსებულა მათი წასვლით დარჩენილი სიცარიელე. ცოტათიც არ განელებულა ტკივილი, დაემატება ფიქრი ფიქრს, როგორი იყო ცხოვრება მათთან ერთად და როგორია მათ გარეშე. იყო და არა იყო, იყო ერთი ჩვეულებრივი ბიჭი. იგი ერთ ლამა სოფელში ცხოვრობდა. უყვარდა ცერქობა, მეგობრები. ასე გადიოდა დღეები. მაგრამ ბედმა არინება მისი განებივრება. სწორედ მაშინ, როცა ყველაზე მეტად ჭირდებოდა მშობლების სიტყვა, მერვე კლასებში ჯერ მამა გამოეცალა ხელით, რვა თვის შემდეგ კი დედა. დაიწყო ტანჯვითა და სევდით სავსე ცხოვრება. მშობლიური კერა ქუჩამ შეცვალა. ის 1978 აგვისტოს დაიბადა. ოჯახის პირველი ვაჟი სამკურნალ მოვლინებაში იყო რაღაც სიმბოლური. ერთი დღით დაგვიარა, რომ სახელოვანი ბაბუის, სერგო ლაშქრის 50 წლის იუბილეზე ერთგვარად ისიდა. თუმცა ამერც დღეს ხელი არ შეუშლია ბაბუასა და შვილიშვილს შორის განსაკუთრებული ურთიერთობების ჩამოყალიბებაში. უფროსი უმცროსს თავს ევლებოდა, ქართული სულისკვეთებით მოძღვრავდა, სამართლიანობას და ლაშქრობას დაუდევნებდა. ღვთის განგებაა ისიც, რომ პირველივე კლასიდან ნიჭიერი ბავშვის აღზრდა განათლება დამსახურებულმა პედაგოგმა ნინა ძინძიბაძემ ითავა და აქედან კიდევ უფრო ძლიერად დაიწყო ისი სულისა და გონების წუთმა. ლაშას და ობოლას სამკურნალიდან წასულა იმდენად მტკივნეული, იმდენად თავზარდამცელი იყო თითოეული ადამიანისათვის, არამარტო საჭყელში, არამედ სრულიად საქართველოში, რომ ძალიან ბევრ ადამიანს მიეცა ძალა იმისა, რომ მათ ხსოვისათვის ლექსი მიეძღვნათ. და არავის ისე გულით ნათქვამი ლექსი არ უთქვამს, როგორც ლაშას ძმა, კახა ლაშქმა, რომელსაც მისი ქალიშვილი ნინო ლაშქი წაეკითხავს. ერთი საკ წამ და მარადის თითქოს სიცოცხლე
სიცოცხლეს სასწორზე დებდი, კაი კაცობა შენსას მალავდი, მაგრამ უფალი არ გშორდებოდა, შენ იყავ მისთვის ლამაზი შვილი, იცი რა არ ძმაო ღიმილი, და არ გეშლება ძმაო გოდება, დრო გადიოდა ვიდოდი კწალვით, გწამდა მოყვასის მწე იყავ მართლის, ღიმილი ჰქონდა ძე კაც გამჩენის, გარდა ისახე სადაც მალადის, შენ იყავ მართლაც კაცური კაცი, უბრალო სრდილი ამაყი ლაღი, უცები სუნთქე სიკეთე რაც კი გახლდა გარანტი მალადისობის. მარადისობაში გადასულ მათსულებს, ჩვენმა თანამემამულემ, ბატონმა ნიკოლოზ კუტანიძემაც მიუძღვნა არაჩვეულებრივი ლექსი, რომელსაც ელენე ლაშხიძე ინახავს. ვითხეს ჩამოტყდეს უეცრა, თქვენ საყარელხას თქვენს ისე მოწყო, სულ მას შეიქმნო მძაფრი ჩამოეშალა მკერც ხუბის წგიდე, პირველი ფიქრი ასში რაც არის, იქნებ სიცოცხლე ახარც კი ბირდეს, რატომ მოგერვათ მტყვარს ნაპირი, რადარ დაგინდოთ მეირაგმა თავყე, თავგან წირვაც მისთვის ნამდვილი, სულში კი, სულში ტკივილის დამხა, გლოვით გათენდა იმისის დილა, ჩამოეფურა მდინარეს ჩამოწვა სიცხე, სულში კი ყინავს, ქვის ნაპირს ვიში მიაწყდა ხალხი, და დაივანა სულში ქარგმა, გათოში მარხილს მისდევს მარხილი, გზას და გზის პირებს მწუხრად გამოყვა, ტკივილია გადაწახი, გული ჩაუგდა მთელ საქართველოს, მწუხრი მწუხს მისდევს სასვლელი არ ჩანს, დედა და მამა განცირული ხმით დასტირის პირშოს თავის გმირ ლაშად, ხალხი მიაწყდა პატარა ფერდობს, ოპლის ყველი კვლავ ხანდარში ჩადეს, ამ ცუთი სოფელს როგორ ხავენდო, ოპლის საშველი არ უნდა ჩადეს, გმირის მამა კი ქარიშხლის შემდეგ, ვით მუხას მეხმა მომკეთხა ტოტი, გმინავს და ოხრავს ტკივილიანი, ია რას ფესუზე მოუჩანს ყბრტი, ჩამოეშალა კლავულის წგინდე, ტკივილი მართმევ სიტყვას და სუნთქვას, იქნე სიცოცხლე ძმაო კლავხირდეს, თავის მოდრეკი შემთხოვე უფალს, მოქცეს ძალა და მოქცეს სიცოცხლე, ყლორტებს ვეფერო, დარდი გავთერო, მარტო ჩვენ არა, ლაშა და მის ტკივა დააკლა მთელ საქართველოს. დედაქალაქ, ახალი სიცოცხლე შემოიჭრა ოღონდ ცხოვრებაში, თუმცა ახაც ხუჩა, სულის ძლიერი ტკივილი გაქცევა. ქუჩის განმკვრელი მეგობარი ვარ ვამბობდა, ოღონდ საცირკო საესტრადო სასარგებლოს ტარიშია, შეეძლო ცხოველებისა და ფრინველებისთვის მიებაზა, მოგვიანებით ადამიანთა ხმის იმიტირებაცა, მალე კონკურსში მიიღო მონაწილეობა და პირველი ადგილი დაიკავა. ობოლა შეარჩინეს მისი ხალასი ნიჭი, რასაც ფილარმონიის დიდ სცენაზე პაროდისტად ნათლობა მოჰყვა. მეტსახელი ობოლას პირველად მაშინ დაუძახეს და ამ ერთმა სიტყვამ ისე დაიტია მთელი მისი ცხოვრება, თითქოს განუყოფელ ნაწილად ექცა. პირველსავე კონცერტზე მისი ნომრის გამოცხადებისას კონფერენციე ქართლოს კაზრაძეს მაყურებლისთვის უთხოვს, კარგად დააკვირდე და დაიმახსოვრეთ ეს სახელი დაგვარია. აქედან დაიწყო ერთგვარი აღმოსვლა. კონცერტი მოსდევდა. ხალხის უზომო სიყვარული ობოლას ცხოვრების თანამდებ სიხარულად იქცა. საშუალო სკოლის დამთავრების შემდეგ 1985 წელს ლაშა ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში ისტორიის ფაკულტეტზე ჩაირიცხა. თუმცა პირველი კურსის დასრულების შემდეგ
სამამებულო სამხედრო სამსახურში დაიწერეს ქალაქ კურსკში. ყველაფერი ზოგიანი მკაცრი ცხოვრება მალე დასრულდა. რასაც ისევ სახელმწიფო უნივერსიტეტის სანადრელი გარემო მოჰყვა. ოღონდ დამჯერა არქეოლოგიის სპეციალობა. ისედაც მუდმივად სიყვარულის, ერთგულების, წმინდა ადამიანური ღირებულებების ძიებაში მყოფმა. ახლა მისის უკიდე გამოც საინტერესო და ბრალისმომცველ წიაღში გადაწყვეტა ძიება. უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ ჩალო აბიანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის არქეოლოგიის განყოფილებაში დაიწყო მუშაობა უმცროს მეცნიერ მუშაკად. აქ კიდევ ერთი ბედნიერება ელოდა. ცნობილ არქეოლოგ ჯურხან ნადირაძესთან ერთად მუშაობა. კაცობის, ადამიანობის გაკვეთებებს უტარებდა დღეჭვირა. უდიდესი იყო ჯურხას გავლენა ლაშაზე, როგორც მასწავლებლისა მოსწავლეზე, როგორც კაცისა ჭაბუკზე, როგორც პროფესიონალისა მოწადინებულ შეიქმზე. აგი დღესაც გვერდიგვერდ იდია ჯურხას და ლაშას სურათები მუზეუმის ერთ-ერთ კუთხეში. თემურ ტაბუტაძის ლექსს წაიკითხავს ლაშა ლაშის დიშვილი გიორგი კუტალაძე. წამიყვანო, ღმერთო, შენთან წამიყვანო. სულის ტკივილს ვეღარ უძლებ ჩემი ხორცი. ამ ქვეყნის ცხოვრებაში მოსაგონად დაუტოვ ჩემს მეგობრებს სევდის ბორცვი. სული ტირის და ტკივილის ხეულს აყობს, ცნობებს ადგროს მეტარება ქუთების გაშლის. ფიფქებივით თელს ხეულზე თეთრად მათოს ნოსტალგია იმ ქვეყნიდან გარდასახოს. მხრებზე მძიმე დამწოლია ტვირთი ცოდვის. ყრუგერები გულში წვეთავს სასოება, სათნოება, სასაბლაო სიოს ქროლვის, სულის ტკივილის, სიყვარულით ებინება. წამიყვანო, ღმერთო, შენთან წამიყვანო. ვეღარაცნობ სამცხოვრებას ჩემი სული. ერთხელ გიზომნიშნია იმდეს ოპოლასათვის თავისი კრებული უჩუქებია წარწერი. ჩემს სეხნიას ცხვების მიმბაძვენ და თავად მისაბაც კაცურკაცო. საოცრად უხაროდეს გამსახურებული შექმნა. უამრავი მეგობარი ხავდა, ერთგულობდნენ და თვითონაც ერთგულობდნენ. ძმისთვის მოვიქნე ვერთ და სატევასო, წაიმდერებდა ლექსად. მშობლიურ კერას დანატარებული ამბობდა. სული ბედნიერებისათვის მხოლოდ მშობლები მაგლიაო. ყველაზე ბედნიერ დღეს კი ასე იცნობდა. დედამ ერთხელ ნახა სცენაზე და კარგი გამიზრდი ხალო მიიღო. 23 წლის ოპოლამ საკუთარი ოჯახი შექმნა. მოსიყვარულე მეუღლე და ორი ანგელოზი გიორგი და ნიკო. ეს სამი ადამიანი გახდა მისთვის მყუდრო ნაცახუდელი და ცხოვრების ტიპი. ლაშა ძალიან ღრმა და თავისებურ ადამიანად ხარჯებოდა. მისი ყოველდღიური საქმიანობა ღმერთის, მოყვასის, სამშობლოს სიყვარულით იყო სავსე. ადამიანის ყველაზე დიდ თვისება, რა თქმა უნდა სიყვარულს გამოვარჩევი. სიყვარულს ღმერთისადმი, სიყვარულს მოყვასისადმი, სიყვარულს სამშობლოსა და საკუთარი ოჯახისადმი. ყველაფრით სრულყოფილი და უცოდველი ადამიანი არ არსებობს. ამიტომ უნდა ამეძებოთ ყველაში კარგი, ხოლო ვიდრე სხვაში ცუდს მოძებნით, ანამდე საკუთარი თავი გაგებით. მეგობრობა, ჩემი აზრით ოპირობებას შორის დიდი ურთიერთვადებულება, ერთმანეთისთვის თავის გაძლევა. სიყვარული კი უფლის სიყვარულიდან იწყება და რაც უფლის სიყვარულიდან გამომდინარეობს, ყველა სიყვარული მოყვასისაა. ეს სიტყვები გარდაცვალებამდე რამდენიმე კვირის ადრე დაუწერია. მისი სიყვარულით ნაშენები ოჯახი 1994 წელს შეიქმნა. ამ დიდი გრძნობის ნაყოფი მარიამ ახლა ხშირად კითხულობს მამის ჩანაწერებს და გულში სიტყვებს ეუბნება. ლაშას ხსოვნისადმი მიძღვნილ საკუთარ ლექსს წაიკითხავს ედე მამრამიშვილი. არიან ადამიანები, რომელთა ხსოვნად დროის მიმდინარეობასთან ერთად ფარდება. არიან ისეთები, რომელთა ხსოვნის კონტურები დროსთან ერთად მეტყდება და ხვდები, რომ ის თურმე არ ყოფილა ერთი ჩვეულებრივი ადამიანი. ახან დავიწყოთ.
წლების საშუალებას არ გაძლევს. გამოდის, რომ მან ქვეცნობიერზე იმოქმედა და რაღაცით შეგცვალა. შენც ასეთი ხარ. მე შენ არ მომიწყდები ვაშა. ჩემს ლექსში, რომელსაც 2001 წელს შენი დაგილება დავარქვი, იმას გეტყვი, რაც მაშინ ულმა ვერ დაიწია. ანუ მიუსადები წუთი სოდროში. სადიყო ძმაო შენი ადგილი. რაღაცით მშურხარ, რომ ასე სუფთა სულით ზეცაში გადაადგილდი. ავაი ლაშა, ავაი ლაშა, აი ძმა, შენს დიდ ბუნებას ვაშა, შენ ღვთის მიერო, გაგაოგანეთ ამა ბრალებმა, შენი სიმაღლის ცოტას ძალუც ძმაო გაგება, ცისა და მიწის მისტერიას ნაზიარებო შევნატრი შენ სულს, მეტარსა და გამზიანებულს. ბავშვურ ბუნებას მიერწოდი თვითონ მისთანა, ამიტომ ღმერთმა ძმა ბუნებით დაგაკრისტალა. მართავ განწილით შენიანებს ურვა არ გონე ჩვენ კი საკუთარ წიაღებში შემოგვაბრუნე. ყველა ჩვენგანი ამ ქვეყნიურ გმირად გელოდა, შენ კი ლოცულობ ზეციური საქართველოდან.